მოგესალმებით. მე ვარ სალომე დანელია და ამ გადაცემაში შევეცდები მიმოვიხილო სოციალური, პოლიტიკური და ეკონომიკური შინაარსის მქონე კონკრეტული მოვლენები და გამოვკვეთო ამ მოვლენებიდან წაგებული და მოგებული ჯგუფები, ანუ ვინი ხეირა და ვინი დაზარალდა. პირველ თემად შევარჩი არასამთავრობო ორგანიზაციები, ეგრეთ წოდებული NGO სექტორის მოღვაწეობა პოსტსაბჭოთა საქართველოში. ზოგადად არასამთავრობო ორგანიზაცია, ანუ NGO, განიმარტება შემდეგნაირად. ის არის ნებაყოფლობითი, თვითორგანიზებული, დამოუკიდებელი გაერთიანება, რომლის უმთავრესი მიზანია საზოგადოებრივი სიკეთის შექმნა. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, ამგვარი ორგანიზაციები უნდა აერთიანებდეს ხალხს, გამოხატავდეს სხვადასხვა სოციალური ჯგუფის ინტერესებს, იცავდეს მათ ხელისუფლების და სხვა სუბიექტების არასათანადო მოპყრობისგან, ზემოქმედებდეს სამართლიანი და დემოკრატიული გადაწყვეტილების მიღების პროცესზე, ქმნიდეს პროგრესულ პოლიტიკურ დღისწესრიგს ქვეყანაში და შესაბამისად ზრუნავდეს ხალხის საერთო კეთილდღეობაზე. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ პოსტსაბჭოთა საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაგება დაიწროვდა და მის უალტერნატივო გამომხატველად საჯარო სივრცეში არასამთავრობო ორგანიზაცია იქცა. ახლა შეგვიძლია მიმოვიხილოთ, თუ ვინ იხეირა და ვინ იზარალა NGO სექტორის საქმიანობით და რამდენად ეხმიანება მათი მოღვაწეობა საზოგადოებრივ ინტერესებს. პირველი გამარჯვებული, ანუ მოხეირა ჯგუფი. აღსანიშნავია, რომ NGO სექტორის წარმოშობა პოსტსაბჭოთა საქართველოში განვითარებული ქვეყნების კოლონიური პოლიტიკის გაგრძელებაა, რაც გულისხმობს ზემოდან ქვემოთ წამოსულ ინიციატივებს და დონორი ორგანიზაციების დღისწესრიგის გატარებას. შესაბამისად, მსგავსი განვითარების ლოგიკით ყველაზე დიდ მოგებულ ინტერესთა ჯგუფს წარმოადგენს გლობალური ლიბერალიზმი. ამას თავისი ობიექტური ახსნა აქვს. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ განვითარებული ქვეყნების დღისწესრიგში საკუთარი უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე, მათ უშუალო სამეზობლოში ლიბერალური დემოკრატია გადაიქცა უალტერნატივო რამედ. შესაბამისად, დონორმა ორგანიზაციებმა საქართველოში შექმნეს განვითარების იმგვარი პოლიტიკა, რომელიც ნაკლებად ითვალისწინებს ქართველი მოქალაქეების ავთენტურ საჭიროებებს. გარდა ამისა, ხშირად ქართული პოლიტიკური ელიტა დაკომპლექტებულია NGO სექტორიდან გამოდინებული კადრებით და აგრძელებს ტექნოკრატიული პოლიტიკის წარმოებას. ამის თვალსაჩინო მაგალითია ვარდების რევოლუციის შემდგომი ხელისუფლება, თუმცა აღსანიშნავია, რომ ეს ტენდენცია დღესაც გრძელდება. ახო დამატებით ინფორმაცია უნდა მოვიტანოთ ის, რომ არასამთავრობო სექტორმა ხელი შეუწყო მოწყვეტილ ჯგუფების წარმოჩენას, სხვადასხვა უმცირესობების უფლებების დაცვას და ასე შემდეგ. მეორე, წაგებული, ანუ ის ჯგუფი, ვინც იზარალა. ამ შემთხვევაში ეს არის საჯარო პოლიტიკის შექმნის პროცესი და პროგრესულ განვითარებაზე ორიენტირებული ჯგუფები, მაგალითად პროფესიული კავშირები, საინიციატივო ჯგუფები, სამოქალაქო მოძრაობები, სტუდენტთა გაერთიანებები და ასე შემდეგ. მეინსტრიმ მედია ყველაზე კვალიფიციურად NGO სექტორის წარმომადგენლებს მიიჩნევს, რომლებიც აქტიურად მონაწილეობენ პოლიტიკაში, მაგრამ არ გააჩნიათ პოლიტიკური პასუხისმგებლობა. მეორე ჯგუფი, რომელმაც ამ სექტორის არსებობით იხეირა, ეს არის ბიზნეს ელიტა. 90-იან წლებიდან მოყოლებული, ყველაზე მსხვილი არასამთავრობო ორგანიზაციები ლობირებდნენ ისეთ ეკონომიკურ წესრიგს და წესებს, რომელიც წინა პლანზე წევდა კერძო ინტერესებს, რამაც გამოიწვია უთანასწორობის ზრდა ქვეყანაში. მაგალითად, მსხვილი NGO-ები დღესაც აქტიურად ლობირებენ საქართველოს კონსტიტუციის 94 მუხლს, რომელიც სახელმწიფოს უღრდელობს საზოგადოებრივი სინდიდრის გადანაწილებას და სოციალური ფონის გაკეთილშობილებას. არასამთავრობო ორგანიზაციების რიტორიკა გაჯერებულია მხოლოდ პოლიტიკური უფლებისა და თავისუფლების იდეის დაცვით და ნაკლებად აპელირებს საზოგადოების სოციალურ და ეკონომიკურ უფლებებზე, როგორიცაა ღირსეული შრომის, ჯანდაცვის, საცხოვრისის და განათლების უფლება. ყოველივე ეს კი ხელს უწყობს სტატუს-კოს შენარჩუნებას და უგულებელყოფს არსებულ სოციალურ უთანასწორობას. მეორე ჯგუფი, რომელმაც ამ სექტორის არსებობით იზარალა, ანუ წაგებული ჯგუფი, არის საზოგადოება, განსაკუთრებით კი დაბალი სოციალური კლასი, რადგან გატარებულმა ეკონომიკურმა რეფორმებმა წარმოშვა სოციალურად უპასუხისმგებლო და საზოგადოების წინაშე ვალდებულებების არმქონე სახელმწიფო თავისი საკანონმდებლო ბაზით, სადაც ბიზნეს სასათბურე პირობები აქვს შეექმნა გამდიდრებისთვის. ამის თვალსაჩინო მაგალითია სხვადასხვა სფეროს დერეგულაცია, მათ შორის ანტიმონოპოლიური სამსახურის გაუქმება, შრომის უსაფრთხოების სტანდარტების გაუარესება, სტრატეგიული ობიექტების პრივატიზაცია და სხვა. მესამე ჯგუფი, რომელმაც NGO სექტორის საქმიანობით იხეირა, ცალსახად ამ სექტორში დასაქმებული ადამიანები არიან. NGO სექტორი 90-იან წლებში ჩამოყალიბდა როგორც ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებადი საქმიანობის სფერო. პირველადი მოტივაცია სამოქალაქო გაერთიანებების შექმნის დიდწილად იყო თვითგადარჩენა, ანუ იქ დასაქმებული ხალხისთვის ხელფასის სახით მიღებული შემოსავალი. დღესაც NGO სექტორი რჩება კარიერულ პლატფორმად უამრავი ადამიანისთვის. როგორც უკვე აღნიშნე, საქართველოში სამოქალაქო სექტორის ფორმირება არ მომხდარა ქვემოდან ზემოთ, ანუ იდეის გარშემო შეკრებილი ადამიანების ერთობით. დღესაც არასამთავრობო ორგანიზაციები არ არიან რეალური სოციალური ცვლილებების განმახორციელებლები და მხარს არ უჭერენ წინააღმდეგობის მოძრაობებს. და ბოლოს,
მესამე წაგებო მხარეს წარმოადგენს სამოქალაქო საზოგადოება ფართო გაგებით. ანუ ყველა აქტიური მოქალაქე, რომელიც რეალური ცვლილებებისთვის იბრძვის, რადგან სამოქალაქო საზოგადოების მხოლოდ არასამთავრობო სექტორა წარმოჩენამ, დისკრედიტაცია მოახდინა სამოქალაქო აქტივიზმის და სივრცე არ დაუტოვა სხვა სოციალური ჯგუფებს და მოძრაობებს, რომლებიც პროგრესული პოლიტიკის გატარებისთვის იბრძვიან და ხელს უწყობენ საჯარო სიკეთების სამართლიან გადანაწილებას და მონაწილეობით დემოკრატიის განვითარებას ქვეყანაში.